სვანეთში თხილამურებით ცრიალისა და მესტიის დათვალიერების შემდეგ პრეზიდენტი აჭარაში დაბრუნდა. მიხეილ სააკაშვილმა სარფში დაივერებთან ერთად ხელოვნური რიფის შექმნის მიზნით ჩაძირული გემი დაათვალიერა. პრეზიდენტმა მყინთავებთან ერთად 12 მეტრის სიღრმეზე ჩაყვინთა. წყალქვეშა ტურიზმის განვითარებისთვის შავი ზღვის სანაპიროზე რამდენიმე პროექტის განხორციელება იგეგმება. ადგილობრივი ხელისუფლება ზღვის ბიოლოგიური მრავალფეროვნებისთვის, წყალმცენარეების და ხელოვნური რიფების შექმნასაც აპირებს. მომავალი წლიდან ტურისტებისთვის აქ კიდევ რამდენიმე წყალქვეშა ტური მოეწყობა. ესე იგი 4000 მეტრზე ვისრიალეთ და შემდეგ ჩავყვინეთ სხვა ზღვის სკელისკენ. ძალიან მაგარია. კიდევ რომელ ქვეყანაში შეიძლება ერთხელ. და ესეც ხალი მართლა არ არის არც კოდაზურში ესეთ სუფთა და ესეთ თბილი და უმარილო. და სუბუქი. და არც ოკეანეებში მით უმეტეს. განსაკუთრებით აკვარიატი გონიო არის სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო წყალი ზღვის რასაც ქვია და უსაფრთხო თუ არ ჩავთვლით ჩაძირულ გემს. ახალი სკოლა ქართული ღვთაების მაგრამ ძალიან მაგარია.